კი ბატონო. ეხლა ცოტა წინ მინდა გავუსწრო ამას ბოლოს ვიტყოდი, მაგრამ აი ეს შეხვედრა, რომელიც მზადდება პრინსტონში დასაწყისში, ის არის რაღაცა დიდი გეგმები გვაქვს, გაუმჯობესება, ქართული ლობის ორგანიზება, მიგრანტების უფრო კოორდინირება ერთმანეთთან, რაღაცა სწორი კომუნიკაციის აწყობა და ერთ-ერთი პანელი, რომელიც იქ იგეგმება არის, პირობითად ხდება ბიზნეს პანელი. სადაც იმედია, რომ შეიკრიბებიან ბიზნესმენები, იმედია კი არა, უკვე დადასტურებულად ვიცი, რომ ფაქტურად პანელი შედგა, იმიტომ რომ ძალიან კარგი მოდერატორი და წამყვანი ყავს უკვე დადასტურებულად და მონაწილეები, სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ვისაც ეხა იქნება სულ ეს გამოცხადებები, ასე ვთქვათ, მეტროში რო აცხადებენ, ფრთხილად კარები იკეტებაო, იმიტომ კი არა, რომ არ გვინდა ვინმეს მონაწილეობა, იმიტომ რომ მეტი აღარ ჩაეტევა უბრალოდ მეტროს ვაგონში და ამიტომ დროზე შემოგვეხმევათ. ეხლა რაც შეეხება ეხლა რას ვლაპარაკობდი, ძალიან კარგი იქნება ალბათ ამ ბიზნეს პანელზე ეს ასე კითხვა ასე პასუხიც ხელოვნური ინტელექტის ციგნიც, ინგლისურიც, ქართული წარმოდგენილი იყოს, მაქსიმალურად გავრცელებული იყოს და ძალიან სასურველია, რომ გახდი მესაკუთრის წარმოადგენლებიც იყვნენ იქ თუ მოგიხერხი, იმიტომ მე ვიცი, რომ ძალიან რთულია ეს შორია ამერიკა, ვიზის პრობლემაა, მგზავრობის პრობლემაა, მაგრამ ვიცი რომ მაგალითად მათესა აქვს ვიზა სიტყვაზე, არ ვიცი ირაკლი შენ გაქვს თუ არა? მე არა. შენ არა გაქვს. აი ვიცი, აი ესეთი ტექნიკური პრობლემები თუ არ დაგვიდგა წინ, კარგი იქნება რომ რაღაცნაირად იქ ამ ბიზნესებთან ურთიერთობაში იყოს წარმოდგენილი გახდი მესაკუთრე, იმიტომ რომ ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე უფრო საღი პროფესიონალი და მომავალში მაყურებელი გუნდია საქართველოში თუ ვინმე არის და ნახოთ, ნუ ეს ტექნიკა თუ არა და მაგალითად ეს ერთჯერადი არ იქნება მომავალში მაინც გავაკეთებთ, მაგრამ ის მასალა, რომელიც გახდი მესაკუთრემ უკვე შეიმუშავა, ის აუცილებლად უნდა იყოს და მაგას არაფერი უდგას წინ ამ ობიჭდად დავარიგეთ და რაღაცას ვიზავთ. ბატონ თონიკე, მაშინ მეც ჩავერთვები. ნუ საქართველოდან წასული ადამიანები, ჩვენს მიგრანტებს რაც შეეხება, ზუსტად რა თემაზეც ჩვენ ვაბობთ აი უფასო განკერძოების საკითხს, სხვა ყველა, ასე ვთქვათ, საკითხ პრობლემა აქტუალურთან ერთად, ზუსტად აი ამ პრობლემის გადაჭრასაც ემსახურება. რომ ამ ადამიანების დაბრუნებას ხელს შეუწყობს, ნუ ვისაც სურვილი აქვს, ცხადია, ძალადობრივად არ ვსაუბრობ. ვისაც სურვილი აქვს და უნდა რომ თავის ქვეყანაში დაბრუნდეს და თავისი გამოცდილება შრომა აქ ჩადოს და აქ მიიღოს შესაბამისი, ასე ვთქვათ, ადეკვატური ანაზღაურება იქნება თუ ის დამოკიდებულება, რაც თვითონ უნდა, ზუსტად ამის პოტენციალის გამოვლენის ყველაზე კარგი საშუალება იქნება და ზუსტადაც ჩვენ რო ვამბობთ, რომ უფასო განკერძოება უნდა მოხდეს, მიგრანტები ცხადია აფსაიდში არ დგან. რასაკვირველია, ეს ინიციატივა საქართველოს მოქალაქეები არიან, როგორც აკეთებს. დიახ, რასაკვირველია და ისინი ცხადია საქართველოს მოქალაქეები არიან და ცხადია მათაც ურიგდებათ ეს 1000 ინვესტი ყოველ ასე ვთქვათ, ყოველ თვე და მათაც შეუძლიათ რომ გახდნენ მესაკუთრეები, გახდნენ აქტივის მფლობელები და დაბრუნდნენ თავიანთ ქვეყანაში და უკეთეს ქვეყანაში და უკეთეს პირობებში იცხოვრონ, იმუშაონ და შექმნან ეკონომიკური დოლარი. ეს თემა, რომელიც ახლა შენ წამოიწყე, მე მგონი გაცილებით მეტ დროს და მეტ იმას მოითხოვს და აუცილებლად დავუბრუნდეთ, იმიტომ რომ სწორედ ეს პროექტი შეიძლება არავის არაფერს არ უბრალოდ, მაგრამ გაცილებით უკეთესად გაიგოს წასულმა ადამიანებმა, რომ უფრო ბევრი სხვადასხვა რაღაცნაირი ინფორმაცია და ესა აქვს მას უკვე, მაგრამ ხელოვნური ინტელექტის არ იყოს. მეტ ინფორმაციაზე აქვს თქმა და მისთვისაც უფრო ასე ვთქვათ, ახლობელი და სასურველი იყოს, ამიტომ აი ეს მგონია რომ პრინსტონში ჩატარებული ღონისძიება, იმედია ყველაფერი კარგად იქნება. 7 ივნისს არის დანიშნული, ბიზნეს პანელი აუცილებლად ჩატარდება, ამას წყალი არ გაუვა და იქნება ერთ-ერთი სტარტი და ერთ-ერთი ყველა ესეთი საშუალება უნდა გამოვიყენოთ, რომ ეს პროექტი რაღაცნაირად უფრო საჯარო გახდეს, უფრო მისაწვდომი გახდეს, უფრო აზრიანი გახდეს და აუცილებელია მე მგონი ეს. აი, რა ვიცი, ეს ბილბორდში აი ორი სიტყვით მეც დავამატებ, რომ გეთანხმებით აბსოლუტურად და ის რომ ეს ადამიანები წასულები არიან საქართველოდან, ისინი არიან ეკონომიკური ძალა არის, ხო, სამუშაო ძალა არის, ის ეკონომიკური აქტივი არის ადამიანები, რომლებიც უნდა ქმნიდნენ ეკონომიკურ დოლარს და შეუძლია და თუ ქვეყნის გარეთ ქმნიან, ისინი უკვე ამ რაღაც მატრიციდან, ამ სფეროდან გასულები არიან, ხედავენ სხვა ქვეყნის სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობას, ხედავენ თუ რატომ არიან ისინი უკეთესები
ბატონო შენ ამას უკვე დაანახებ რომ იგივე პირობები შეიძლება რომ შეიქმნას თავის ქვეყანაშივე და ეს ესე გამოსვლადის საკითხია, ცხადია მათ ინტერესი უფრო მეტი იქნება და ეს ადამიანები უფრო მეტად დაინახავენ, იმიტომ რომ პრაქტიკაში სხვა ქვეყანაში აწყდებიან აი ამას, რომ აი ამ კაპიტალის ძალას სხვა ქვეყანაში ხედავენ, რა დოვლათის მოტანა შეუძლია და რა პოტენციალი აქვს და თუ ის ადამიანი, რომელიც სხვის ეკონომიკურ აქტივში ახმარს თავის ძალას, საქმეს, ცოდნას, უკვე თავისი აქტივი ექნება თავის ქვეყანაში და უფრო მეტი მოტივაციით, მონდომებით შექმნის უფრო მეტ ეკონომიკურ დოლარს და იქნება თავის ქვეყანაში, იქნება თავის გარემოში, თავის მშობლიურ გარემოში და ნუ ამაზე უკეთესი ადამიანმა რა უნდა ინატროს. ბატონო, ეს მინდოდა გადაცემის ბოლოს, მაგრამ ახლა თქვით ბალემ დავამთავროთ. ესე იგი, ზაფხულის დასაწყისში 7 ივნისს პრინსტონში იკრიბება ემიგრაცია და არა მხოლოდ ემიგრაცია, ვინც მოახერხებს მთელი მსოფლიოდან ჩამოვა. აუცილებლად იქნება ერთ-ერთი პანელი, ბიზნეს პანელი, იმიტომ რომ თემატურია და იმიტომ უსვა ამას ხას. ყურადღებით ადევნეთ თვალი, ჩვენ ეს არის სამი კომპონენტისგან შემდგარი ორგანიზატორები. ეს არის Bridges ორგანიზაცია, რომელიც საორგანიზაციო საქმეებს აკურებს, ეს არის Open Air, რომელიც მუსიკალური იქნება სპორტული ნაწილი და Dario Radio საინფორმაციო ნაწილი და ბიზნეს ფორუმზე უკვე მზად არის. Venues უკვე მზად არის, მოდერატორიც უკვე მზად არიან მონაწილეები. ადგილები დარჩენილია, მაგრამ ბევრი არა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ფრთხილად კარები იკეთებათ ხო, ამით არავის პირიქით გამიხარდება, რაც შეიძლება მეტი იყოს მონაწილე და აი გამოვიყენოთ ეს სიტუაცია იმისთვის, რომ კიდევ რაღაცა სასიკეთო შევქმნათ და გავაგრძელოთ საქართველოს გამოყვანა იმ სავალალო მდგომარეობიდან, რომელიც არსებობს. მადლობა ირაკლი ამაში მონაწილეობისთვის და ამ დისკუსიაში ჩაბმისთვის.